ქართული კინოს დამოუკიდებლობისთვის პროტესტი არ წყდება. ეროვნულ კინოცენტრთან ისევ აქცია. კინემატოგრაფისტები ისევ ითხოვენ ახალ ხელმძღვანელთან შეხვედრას კობა ხუბუნაია, რომელიც თეატრულ კიანმა ამ თანამდებობაზე სასჯელ აღსრულების სისტემიდან გადაიყვანა და პირდა პროტესტის მონაწილეებს, რომ მათთვის დროს გამოყოფდა, თუმცა როდის ან საერთოდ შეხვდება თუ არა მათ ისევ უცნობია. აქციაზე მივიდა კინოცენტრის ყოფილი ხელმძღვანელი გაგა ჩხეიძეც, ასევე ყველა ის ადამიანი, ვინც მიიჩნევს, რომ კინოს დამოუკიდებლობა საფრთხეშია. ლიზა ციციშვილი შემოგვიერთდება აქციიდან. კარგავთ საავტორო და დამოუკიდებელ კინოს. ასეთია პათოსი იმ აქციებისა, რომელიც უკვე მეორე დღეა გრძელდება ეროვნულ კინოცენტრთან და მეორე დღეა კინემატოგრაფისტები ცდილობენ შეხვდნენ ახალ ხელმძღვანელობას, ხელდასმულ ხელმძღვანელობას თეატრულ კიანის უწყების მხრიდან და დასვანის შეკითხვები, რომელიც მათ დაუგროვდათ, იმასთან დაკავშირებით, როგორია ახალი ხელმძღვანელობის ხედვა, ან რატომ დასჭირდა ამ გამართულ და სხვათაშორის წარმატებულ, ძალიან მცირე დაფინანსების ხედავთ წარმატებულ უწყებას, რეორგანიზაცია მაშინ, როცა თანამედროვე ქართული კინო სულ უფრო და უფრო იკრებს ძალებს და ბოლო 10 წლეულია არაერთხელ გაუთქვა სახელი საქართველოს საერთაშორისო ასპარეზზე სხვადასხვა საფესტივალო ჩვენებების დროს. ჩვენ აქ თვალში გვეცა გაგა ჩხეიძის გამოჩენა, ეროვნული კინოცენტრის ხელმძღვანელის, ყოფილი ხელმძღვანელის, რომელიც, როგორც ახსოვს საზოგადოებას, თეატრულ კიანმა ვადაზე ადრე გაათავისუფლა პოლიტიკური მხარდაჭერისთვის უკრაინა-რუსეთის ომის დაწყებისთანავე და იმ კრიტიკისთვის, რომელიც მან არ დაიშურა მაშინ კულტურის სამინისტროს მიმართ. გაგა ჩხეიძეს ჩვენ მხოლოდ ერთი კითხვა დაუსვით: წარმოიდგენდა თუ არა ასეთ განვითარებას, მოვლენების, და წარმოიდგენდა თუ არა იმას, რომ კინო თავისუფალი და დამოუკიდებელი საავტორო კინო შეიძლება და გამხდარიყო დასაცავი? თუ დავაკვირდებით იმ განვითარებას, რაც დაიწყო 2 წლის წინ ministris moslit ar qualifir logikuria imiton rom rotsa adamiani inishneba sulyat ara kompetenturi ara professionali khemzgonelis adgilze kho megulis mo psikharulidis danishnas sharshan ukve amas sheba moqves gamousorebeli ამბები და ამის მოწვეხსებით რა ფაქტიურად. ასეთი ნაბიჯებით, რომელიც ახლა იდგმება კინოცენტრში, ჩვენ უნდა დავკარგავთ კარგ საავტორო კინოს, დავკარგავთ ექსპერიმენტულ მიმართულებას და ყველაფერი უფრო კომერციისკენ წავა, ალბათ. წავა რაღაცა წინასწარ მოფიქრებული ან განსაზღვრული თემებისკენ, რაც მოწონს და რაც ჯდება ministris gemounebashi. Ra kinos gagonert moulenebi romosats akvirdebit bolo dgheebia. Ahe gadaugebeli kinoa je romosats autsve gadaigeben albat kartveli rejisorebi. Adamiani romelits dges movida tugushin gaviget ro movida kinos martvelobashi es aris absoluturat arakvalifitsiuri mastan sheuzlebelia qvelanaeri sagnobrivi laparaki imtom rom es aris adamiani romelits pirdapir danishnul ikna axsrulebis ეროვნული ბიუროდან თუ რომელიღაც რთულად შედგენილი სახელწოდების ორგანიზაციიდან, და თუ კი ლაპარაკი არის კინოცენტრის რეორგანიზაციაზე და რეორგანიზაციაში არავინ არ თვლის, რომ რეორგანიზაციაში რამე ცუდი რამ მოიაზრება, ეს უნდა განხორციელდეს დარგის პროფესიონალების მიერ. თავიდან დაიწყეს რაღაცა უფრო პატარ-პატარა შემოპარებებით და ნუ ამჯერად უფრო იდა პირი შტურმით უნდა როგორც ჩანს აიღონ კინოცენტრი. რა იქნება თქვენი სათქმელი იმ კაცისთვის, ვისაც კინოსთან აქამდე შეხება არ ჰქონდა? ალბათ ჯერ პირველ რიგში ვკითხავდი, რაში მდგომარეობს რეორგანიზაცია, რამდენად გარკვეულია ის კინოსფეროში და ქართული კინოს პროცესებში. ამიტომ თუ აქვს რაიმე გეგმა, საერთოდ როდესაც დათანხმდა აი ამ ძალიან რთულ პროცესს, რასაც ქვია რეორგანიზაცია და მით უმეტეს კინო პროცესების მარჩვა, რომელიც მისთვის არის აბსოლუტურად უცხო და უცნობი, როგორ იღებს თავის თავზე ესეთ ძალიან მძიმე პასუხისგებლობას? მოთხოვნები უცვლელია, კინემატოგრაფისტები ითხოვენ შეხვედრას ახალ ხელმძღვანელობასთან და ასევე ითხოვენ, რომ ამ თანამდებობაზე კინემატოგრაფისტმა
კინემატოგრაფისტთა ჯგუფმა სპეციალისტებმა შეარჩიონ ხელმძღვანელი და ეს პროცესი იყოს გამჭვირვალე. სულ უფრო მეტი ადამიანი უერთდებოდა მთელი ამ 3 დღის განმავლობაში პეტიციას, რომელსაც ხელს აწერია სხვადასხვა პროფესიის ადამიანები და არამხოლოდ კინემატოგრაფისტები. აქციის მონაწილეები კი მოუწოდებენ ყველას დაფიქრდნენ იმაზე, რა საფრთხეების წინაშე დგას დღეს თანამედროვე ქართული კინო და გამოვიდნენ და მხარი დაუჭირონ საჯაროდ იმ პროცესებს, რომელიც ვითარდება კინოცენტრთან. მადლობა, როგორც ცდილობს სულ კიანი კინოცენტრის მოთვინიერებას, ეს იყო ლიზა ციციშვილი.